მოგესალმებით მეგობრებო, სრულად უფილტროთ და უყალაფროთ, უმაკიაჟოთ. ბავშვებოდები ციკლასთან და რეპეტიციაზე და გაგენახებით ესეთი ვარ. ხშირად მეკითხებით უკვე რამოდენიმე ხანია ვკითხულობ მესიჯებს. რას იყენებს სახეზე, რატო გიპრიალებს კანი ესე, რა გაიკეთე, რა იჩხვლიტე და ასე შემდეგ. ჩხვლეტით არაფერი არ მიჩხვლეტია, უბრალოდ კარგა ხარ. ლამპიონის შუქზე, გარეგანათების შუქზე ესეთი ვარ, მეგობრებო, ფილტრების და რაღაცეების გარეშე. აკნე არ მაწუხებს, ზოგადად არ მაქვს აკნეიანი კანი. დიდი ხანია უკვე, სადღაც 3 თვეა უკვე. სისტემატიურად ვიყენებ თამოსკინს, თავის დასაბანი ქაფით, ჰიალურონით, კოლაგენის შრატით, ანტი-ეიჯ კრემი, იმიტომ რომ მე მშრალი კანი მაქვს და თან ამ მწვრთნაოჭებსაც ებრძვის და ძალიან კარგად ატენიანებს და სულ ვამბობ, რომ ეს კოსმეტიკა რო იჭმებოდეს, შევჭამდი თქო, იმიტომ რომ რაღაცნაირია რა, რომ გიყვარს და რომ ისმევ. ბევრი მიცნობთ და იცით, რომ არ ვიკლებთ თქვა სხვა ბრენდულ საცხებს. და კი ბატონო, ის კლარინსია თუ ლაროშია თუ შრატების გიჟი ვარ ზოგადად და ხო, ვისხავ, რაც ძალდაღვანე მაქვს, მაგრამ ეს ყველაფერი არის კომბინაციაში სახის მოვლის. როდესაც კომბინაციაში მოგყავს და სისტემატიურად უკვე ამ ყველაფერს აწვდი შენ სახეს, მე უკვე გაქვს შესაბამისი შედეგი. ეხა დღეს რო გამოვიქეცი უკვე მზის განდამცავი და ბიბი კრემი უკვე ჩამოვიბანე და მზის განდამცავი აღარ წავისვი, ანტი-ეიჯი მისვია, ჰიალურონი, კოლაგენის შრატი და ძილის წინ აუცილებლად ისევ დავიბან თამოსკინის დასაბანი ქაფით, შემდეგ დავიტენიანებ ტენიან სახეზე ჰიალურონით, შემდეგ კოლაგენის შრატს აუცილებლად წავისმევ და კიდევ აუცილებლად წავისმევ ანტი-ეიჯს და დღისით რა თქმა უნდა მზის განდამცავი, ბიბი კრემი, რაღაცა ჩემია რა. და რატო მოვყევი ეს ყველაფერი, ახლა იცით რომ დრო არ მაქვს, გადარბინაზე ვარ და ეხაც მანქანაში ველოდები ბავშვს. აუცილებლად ჩავწერ ვიდეოებსაც და გაჩვენებთ, რომელი რა როგორ უნდა იხმაროთ. კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მწერთ მართლა და მართლა კარგი პროდუქცია აქვს და ვერაფერს ვერ ვიტყვი. და სად თუ არა ამ დროს. მოვედი ფრჩხილზე. ხალხის უნდა მოუწესრიგდე, ხვალ მაქვს ძალიან ბევრი საქმე. ხალი ხსნება ტოტალ ჟარნი ქუთაისში და უნდა ვიყო შესაბამისად. რადგან აუცილებლად დავესწრებ გახსნას. ეხლა მინალაშქარში უკვე გამიკეთებს ფრჩხილს, მაკა გამიკეთებს წამის კორექციას და ჩემი სახე აქაც პრიალებს და აქაც ფილტრის გარეშე ვარ. ხო, კიდე მწერდით, რომ C-ვიტამინს როდის ხმარობ და C-ვიტამინს ყოველდღე არ ისმევ. C-ვიტამინს ხმარობ მხოლოდ დღე გამოშვებით ან 3 დღეში ერთხელ. ისიც ღამე ისმევ, იმიტომ რომ C-ვიტამინს დღისით აუცილებლად უნდა მზის განდამცავი. და ხო, კიდე ის თქვა მინდა რომ დავიწყო რუჯის მიღება, მაგრამ ეს სახე, ეს გადაპრიალებული სახე ისე მენანება ხალხო მზისთვის, რომ რა ვიცი, ქუდით დავდივარ და ვიფარებ თავზე ისეთ რამეს, რომ მზე აღარ მომეკაროს, იმიტომ რომ იმდენად მომწონს ჩემი სახე ამ ფორმაში და ამ მდგომარეობაში და მასწავლეთ სოლარიუმში როგორი რუჯებით ისე, რომ სახეზე ესე რა არ მივიკარო სხივები და ვიყო ესეთი გადაკრიალებული და გაპრიალებული.